ჩვენ ვართ ჯგუფი Warriors. მე ვარ ცოტნე 14 წლის რუსთავიდან. მე ვარ ელია 15 წლის რუსთავიდან. მე ვარ გიორგი 16 წლის მესტის რან სოფელ წვირმიდან. ჩვენ ერთმანეთს გავიცანთ Facebook-ზე. მე გადავწყვით რომ დუშეთში ჩავეტარებინა შეჯიბრი, შევიკრიბეთ, გავიცანთ ერთმანეთი კარგად და გადავწყვით რომ მოსულიყავით ნიჭიერში. გამარჯობა. გამარჯობა. აბა გაგვეცანით თუ შეიძლება. ჩვენ ვარ ჯგუფი Warrior-ი და შემოთავა დიახ. მებრძოლები იგივე. აა Warriors. და შემოგთავაზებთ ქუჩის აკრობატიკას. ქუჩის აკრობატიკას. რამდენი წლისები ხარ? როდის გამიხარდება? მე 14, ილია 15 და გიო 16. უფრო დიდები მეგონი. მე ოჩახ ხვენ, კარგ სისახმით ხართ, დაკავებული ძალიან кай. საიდან ხართ? მე და ილია რუსთავიდან, გიორგი სვანეთიდან. და სად გადაეკიდეთ ერთმანეთს? ჩვენ ერთმანეთი გავიცანით შეჯიბრზე, დუშეთში. ვა, რა მაგარ, დუშეთში მე არ მინდა, სად ხდება დუშეთში? დუ ქალაქში, ხო? დიახ. მე ვცხოვრობ. ზუსტად ადგილები არ ვიცი. არ იცი. მაგრამ ცენტრთან ახლოს არის. დიახ. აი ხმაური რო იყო და ნერვები რო გეშნებოდა და ა, საინტერესოა. ძალიან კარგი საქმით ხართ, დაკავებულები, დაიწყეთ. კარგით, მადლობთ. არა, წავიდა, შეცხადე, შეგო. ოპა. წავა ხტუნვა ეხა. გაგვეცანით. თითქოს აი რეკლამას უკეთებთ, როგორ უნდა ცხოვრობდეს ჯამრთელი, ესეთი ახალგაზრდა თინეიჯერი. თინეიჯერი. რა კარგი ბიჭები ხართ, იცი რა? მადლობა. აი მთელი გულით მიხარია, რომ ესეთი ადამიანები არსებობენ ამ ასაკში. ძალიან სიმპათიურები ხართ თან. მადლობა. ეს იცი რა არის, რომ ვარჯიშობთ მთლიანად ყველაფერზე მოქმედებს. და იმშოთასი არ ვარ? აბა, შემოხედე. ეს არის ვფლირო თქვენი ცხოვრების წესის გამო. მარტო სპორტი, სპორტი. ამიქი ვარ ჩვენ. მე მახტაცებული ვარ. მადლობა. ეს
მეც ვარ აღფრთოვანებული, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ძალიან მაგარი ბიჭები ხართ და ვამაყობ თქვენ და მაგალითი ხართ ნამდვილად ახალგაზრდებისთვის, ჩემთვის გარდა იმისა დრამატურგიულად ეს იყო ძალიან დატვირთული, არამოსაწყენი განვითარებადი თავისი კულმინაციით ყველაფრით, ძალიან შემოქმედებითი იყო ეს ყველაფერი. სიტყვა ნიჭიერი რბილად არის თქვენზე ნათქვამი. დიდი მადლობა, რომ არსებობთ. ძალიან მაგარი ბიჭები ხართ კიდევ ერთხელ. მადლობა დიდი. ვახუდით, რა მაინტერესებს, საკმარისად არის კუნთები? აი, რაზე ლაპარაკობდი. მოკლედ, ძალიან მაგარი ბიჭები ხართ რა. და ჩემგან გავთ კარგი ძლიერი ქუჩური კი. მადლობა დიდი. მადლობა. ჩემგანაც ჯამრთელი კუნთიანი კი. დიდი დიდი მადლობა. მადლობა. იმედია ეჭვიარგებარებათ, რომ ჩემგანაც ძალიან დიდი კი გაქვს. მადლობა. 4 კი გაქვს გილოცავ. დიდი მადლობა. მადლობა. გელოდებით შემდეგ ტურში. მადლობა. აბა! აბა! იგარი ხარ. ყველანი აღფრთოვანეთ, ჟიურიან მაყურებლიანს ამყვანებიანან, მაყურებელი კიდე ტელეეკრანებიდან და მოკლედ გელოდებით შემდეგ ტურში. აბა თქვენი. აბა კარგად. Sitting talking about revolution, coughing up the popolution, and I can't breathe right. Oh, რამაგარი ბიჭები. ბავშვია 14 წლის. ბავშვია, ნუ. 14 წლის. ეს იყო შუა 14. და კარგი ბავშვები ერთად და მე ვასებიან ეგეთ კარგი ბავშვი.